15 ნოემბერს დაახლოებით 11 საკლ და 10 წუთი შემოვიდა შეტყობინება ფონ ჭალაში 23 კორპუსში აფეთქების შესახებ. შემთხვევის ადგილზე მისვლის დროს დახვდა ძალიან საშინელი სურათი. 9 სართულიანის კორპუსის მეორე, მესამე და მეოთხე სართული იყო ჩამოშლილი. ადგილზე მისვლისთანავე სახანძრო სამაშველო ჯგუფების მიერ მოხდა დაშავებულების ევაკუაცია სახანძრო კიბის გამოყენებით. პარალელურ რეჟიმში სადარბაზოდან მიმდინარეობდა მოქალაქეების ევაკუაცია და გადაყვანა უსაფრთხო ადგილზე. მეორე სართულზე იყო მოყოლილი ნანგრევებში ჩვენი თვითმხილველების ინფორმაციით ორი ადამიანი, ეს გახლავთ დედა და შვილი. ბევრ საგანგებო სიტუაციაში, ბევრ სამაშველო ოპერაციაში მიმიღია მონაწილეობა, მაგრამ ესეთი ძიმე და რთული გამოძახება ემოციურად ჩემთვის არ ყოფილა. ძალიან დიდი განცდა გამოიწვია ჩვენში იმან, რომ იქ ნანგრევებში მოყოლილი იყო ერთი წლის ბავშვი. გაზედაც ვიყავით ორიენტირებული ყველა მეხანძრე მაშველი, ვინც იქ მუშაობდით, რომ დროულად მოხერხებული იყო მათი ნანგრევებიდან გათავისუფლება. დაახლოებით 5-6 საათის მუშაობის შემდეგ შევძელით და ჯერ ქალბატონის ცხედარი, შემდეგ კი ბავშვის ცხედარი გამოვიყვანით. მუშაობდით ადგილზე საათების განმავლობაში, ვამტრედით კინაბეტონს, მაგრამ ვერ ჩავდიოდით იმ ბავშვამდე. და აქედან გამომდინარე, ეს ძალიან რთული იყო, რომელიც მთელი ცხოვრება მემახსოვრება. როდესაც მეხანძრე მაშველი ხდები და ფორმას იცვავ, გარკვეულწილად რაღაცა ემოციების შეკავების რაღაცნაირი უნარი გამოუმუშავდება ხოლმე მეხანძრე მაშველს, მაგრამ ახლა ეს სიტუაცია კონკრეტული ერთ წელს ბავშვი ხებოდა, იმიტომ ვამბობ, რომ იყო ძალიან რთული. ისეთი მომენტი იყო, რომ სისხლო გაგეყინება ადამიანს, იმიტომ რომ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს შვილები ყავს და წარმოგვიდგენია, როგორი იქნება იმ ადამიანის მდგომარეობა, ვისაც შვილი დაიღუპება.